Kurijის ახალგაზრდულმა რესურსცენტრმა პროფესიონერები პროექტში მონაწილეობასა და კომპიუტერული კურსების დამთავრებისთვის სერტიფიკატები დააჯილდოვა. Პროექტის ფარგლებში, რომელიც ევროკავშირის მიერ არის დაფინანსებული და რომელიც მიზნად პირობით მსჯავრდებულების რესოციალიზაციას ისახავს, კომპიუტერული კურსები უკვე 20 პროფესიონერმა დაასრულა. Ამის დასტურად ისინი სერტიფიკატები დაჯილდოვდნენ. Komponentia ისეთი სადაც უშუალოდ პირობით მსჯავრდებულები არიან ჩართულები, მაგრამ ერთ-ერთი არის საინფორმაციო ტექნოლოგიების ირგვლივ მათი ცნობიერების გაზრდა და სწორედ ეს ამ კომპონენტის პირველი ეტაპი დამთავრდა. პროგრამის მეორე ეტაპი კვლავ დაიწყება, სადაც დაინტერესებულ პირობით მსჯავრდებულებს შეუძლიათ მოგმართონ და ჩაეწერონ კომპიუტერის შემსწავლელ კურსებში, მათთვის უკვე მეორე ეტაპი დაიწყება მალე. Paralelurat, amave proyektis farglebshi mimdinareobs sva aktivobebits, romelits aseve pirobit mschardebulebis sazogadoebastan integratsias emsakhureba.